დღეს თელავის რეფერალურ საავადმყოფოში ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით საქველმოქმედო აქცია გაიმართა. ღონისძიებაში მონაწილეობა ბავშვთა სახლების აღსაზრდელებმა, მიიღეს, მოზარდებმა, სამედიცინო, სფეროს, სხვადასხვა დარგის სპეციალისტებთან, უფასო კონსულტაცია გაიარეს. აქცია ჩემი, ოჯახის, კლინიკის, დღესთან დაკავშირებით თელავის რეფერალურ საავადმყოფოში ჩემი, ოჯახის, კლინიკამ და თვითონ საავადმყოფომ მოაწყო აქცია. მოიყვანა მოვიდნენ ბავშვთა, თელავის ბავშვთა სახლების აღსაზრდელები, დაახლოებით 40-50 ბავშვი. მათ ჩაუტარდათ უფასო გასინჯვები, უფასო გამოკვლევები, ჩაუტარდათ სპეციალისტთა კონსულტაციები და ზოგიერთი ბავშვი კიდევ დამატებით იქნა დაბარებული დამატებით გამოკვლევაზე.